სროლობა ისნის მეტროდან შინაგან საქმეთა სამინისტრომდე ოლიგარქის მთავრობის წინააღმდეგ ქუჩაში დღესაც გამოვიდნენ. რეჟიმის პატიმრების ოჯახის წევრები, პოლიტიკოსები, აქტივისტები და ის ახალგაზრდები, ვინც ქვეყნის ეროვნულ ინტერესებს იცავენ, ბრძოლის ახალ ეტაპზე გადადიან. აცხადებენ, რომ ყველანაირი გზით შეეცდებიან რეჟიმის დისკომფორტის შეუქმნან, საზოგადოებას კი მუდმივად შეახსენებენ, რომ ამ დრომდე ციხეებში არიან udანაშაულო ადამიანები და მათი მხარდაჭერა მნიშვნელოვანია. რატომ შეირჩა საბოლოო ლოკაცია შინაგან საქმეთა სამინისტრო და რას ამბობენ სროლობის მონაწილეები. ლიზი ვეკუა უერთდება ფორმულას პირდაპირ ეთერს. ლიზი, გისმენთ. გიორგი, მსვლელობა ისნის მეტროდან რამდენიმე წუთის წინ დაიწყო აქციის მონაწილეები, სტუდენტები, სამოქალაქო აქტივისტები, სინდისის პატიმრების ოჯახის წევრები მიემართებიან ახლა შინაგან საქმეთა სამინისტროს შენობისკენ და უფრო მეც თუ რატომ შეირჩა ეს ლოკაცია და რატომ შინაგან საქმეთა სამინისტრო თავად აქციის მონაწილეებს კითხავ, ვეფხე კაცრაძის მეუღლეს გავესაუბრები პირდაპირ ეთერში. გამარჯობა, გითხარით, რატომ შინაგან საქმეთა სამინისტრო და ალბათ სინდისის პატიმრების ოჯახის წევრებისთვის მაინც მნიშვნელოვანია ეს ლოკაცია? ჩვენ მუდმივ პროტესტში ვართ, არ დავნებდებით, არ გავჩერდებით, ყოველ ნაბიჯზე შევახსენებთ თავს, რომ ეს განუკითხაობა, ეს უსამართლობა ძალიან მალე დასრულდება. ყველას ჰქონდეს იმედი, ეს ძალიან მალე დასრულდება. ჩვენ არ გვინდა რუსეთში და რუსული კანონებით ცხოვრება. და აქედან გამომდინარე, ვდგავართ. დიახ. აქედან გამომდინარე, ჩვენ ვართ პროტესტის ეპიცენტრში. არ ვნებდებით. ძალიან დიდი მადლობა, ვეფხე კაცრაძის მეუღლეს უსმენთ თქვენ პირდაპირ ეთერში. ზვია ცეცხლაძის დედას ნარგიზ დავითაძეს გავესაუბრები. ქალბატონო ნარგიზ, მინდა კითხოთ ლოკაციაზე, რადგან ეს ლოკაცია არის სიმბოლური, იმიტომ რომ თქვენი შვილების საქმეში, ამ ბიჭების საქმეში, შრომეწმე პოლიციელები დიდ როლს თამაშობენ ხოლმე. გითხარით, რა დატვირთვა აქვს თქვენთვის ამ პროტესტს და რატომ შინაგან საქმეთა სამინისტრო? სხვა გზა არ დაგვიტოვეს, სრულ მოწმეები არიან საზიზღრები და უნდა შევახსენოთ, რომ არ შეიძლება სრულ მოწმე იყო და 19 წლის და 20 წლის ბავშვები გაჭირო 9 წლიანი ციხისთვის, როდესაც სწავლა განათლება სჭირდებათ და ნორმალური მომავალი ქვეყანაზე იბრძვიან და სირცხვილი მაქვს სრულ მოწმებს და სირცხვილი საერთოდ პოლიციას, პოლიცია ავტორიტეტი საერთოდ გააქრო რა, არ დატოვა არაფერი და მოუწოდებ ამ სრულ მოწმებს, როცა სხვას ხელს დაადებს, მის შვილზე იფიქროს, წარმოიდგინოს, რომ იქ მისი შვილი დგას და სხვა ასე ადანაშაულებს როგორი იქნება. იფიქრონ რა ამაზე, არ გაჭირონ მომავალი თაობა. მადლობა, ზვია ცეცხლაძის მამასაც ვკითხავ, ბატონო ზურაბ, ჩვენ გხედავთ ყოველდღიურად აქციებსაც, მაგრამ ახლა რუსთაველიდან გადმოინაცვლა პროტესტმა უკვე შინაგან საქმეთა სამინისტროსთან. რა გაქვთ თქმელი და თქვენ რა გინდათ რომ გააგონოთ შინაგან საქმეთა სამინისტროს წარმომადგენლებს? საზოგადოებას უნდა უთხრათ, რომ ვინც რუსთაველზე არ მოდის, ჩვენ მივდივართ მათთან და ვაჩვენებთ, რომ 50 და 100 კაცი არ ვართ. ძალიან დიდი რაოდენობაა პროტესტი ამ ქვეყანაში. ამავდროულად შინაგან საქმეთა სამინისტრო ლოკაციად იმიტომ ავირჩიეთ, რომ ჩვენ ვაპირებთ ყველა იმ ორგანოსთან მისვლას და ჩვენი სათქმელის თქმას პირდაპირ ახლოდან, ვინც ამაგრებს რეჟიმს და ვინც ცდილობს მაქსიმალურად გაუხანგრძლივოს არსებობა რეჟიმს. ერთ-ერთი ასეთი ძალიან დიდი სტრუქტურა არის შინაგან საქმეთა სამინისტრო და შინაგან საქმეთა სამინისტრო დღეს რომ აქციეს ჯიბის პოლიცია ერთი ადამიანის დაცვის პოლიციად, უნდა უთხრათ მათ, რომ ეს არის მათი მუნდირის ღირსების შელახვაა ეს და არც ერთ შემთხვევაში არ დაემორჩილონ მავნებლურ, უკანონო და არაადამიანურ დავალებებს, ვინც საიდანაც არ უნდა მოდიოდეს ეს. იმიტომ რომ დადგება დრო, როცა ხელმძღვანელები გაიპარებიან ამ ქვეყნიდან, ხელისუფლებები მუდმივად არჩებიან, მიდიან და რჩებიან ის ადამიანები, ვინც ესეთ მავნებლურ დავალებებს ასრულებდნენ, დანაშაულებრივ დავალებებს ასრულებდნენ და აუცილებლად დადგება მათი პასუხისმგებლობის საკითხი. ამავდროულად უნდა უთხრათ, რომ ასეთი ეტაპია დაწყებული ახლა სასამართლოში მოწმეების დაკითხვის და მასიურად მოდიან სრულ მოწმეები, მოაკადრებენ თავს ასეთ არაადამიანურ აქციას, როგორც ადამიანებს ესე მიმართავ ჯერ პოლიციელებს, ნუ დაიბრალებენ და ნუ დააბრალებენ სხვას ნურაფერს. იმიტომ რომ ისინი გარდა იმისა, რომ პოლიციელები არიან, ამ ქვეყნის მოქალაქეები არიან, შვილები ყავთ, ოჯახები ყავთ, შესაბამისად პასუხისმგებლობა ყველას წინაშე გააჩნიათ. ამიტომ მოუწოდებთ
და ძალიან ბევრ რამეს ვეტყვით კიდე, რომელიც აქ შეიძლება არ თქვა ეხლა. ძალიან დიდი მადლობა ზურაბ ცეცხლის უსმენთ თქვენ პირდაპირ ეთერში გავესაუბრები ლუკა ხიზაძესაც სტუდენტსაც. ლუკა, თქვენ ჩართული ხართ უკვე მეორე კვირა სხვაგვარი პროტესტის დაორგანიზებაში. წინა კვირას ვნახეთ მარში, რომელიც გაიმართა დიდუბის მეტროდან და გადაინაცვლეთ პროკურატურასთან. ახლა შინაგან საქმეთა სამინისტროსთან. აი რატომ გადაწყვიტეთ პროტესტის ამგვარი ფორმისთვის მეგემართათ? მოგესალმებით, პირველ რიგში მე ვიტყვი იმას, რომ პროტესტ რაც ყველაზე მეტად აკლდა, ეს არის რომ ისეთ რეჟიმს, რომელიც სრულიად სტრუქტურიზებულად იმართება და ყავს სხვადასხვა ძალები, ჭირდება ზუსტად იგივენაირი წინააღმდეგობის ძალა, რომელიც იქნება სტრუქტურიზებული, არ იქნება ეს უბრალოდ აქციის დაანონსება, ეს უნდა იყოს ძალიან დიდი სტრუქტურა, ძალიან დიდი ძალა, საპროტესტო ძალა, რომელიც დაგეგმავს კონკრეტულ ნაბიჯებს და ვიმუშავებთ, რომ ზუსტად დავარტყათ რეჟიმს წერტილებში, რომელზეც დგას. რაც შეეხება დღევანდელ დღეს, მინდა რომ შინაგან საქმეთა სამინისტროსთან მივიდეთ, ეს არის ადგილი, რომელიც ქართულმა ოცნებამ გადააქცია კრიმინალურ დაჯგუფებად, ეს ადამიანები უბრალოდ ასრულებენ ბიზნეს დავალებებს და იკადრებენ ყველაფერს, რაც კი გამოადგება რეჟიმს. ამიტომ თავარი მოთხოვნა, რაც არის და კიდევ ერთხელ ეს ძალიან მნიშვნელოვანია, არანაირი არჩევნები, არანაირი ვაჭრობა ქართულ ოცნებასთან, ერთადერთი მოთხოვნა, რაც აქვს ქართველ ერს, არის რომ გადადგეს არალეგიტიმური მთავრობა, რაც ნიშნავს, რომ ბიძინა ივანიშვილი და რუსული რეჟიმი წავიდეს სამუდამოდ საქართველოდან და ასევე ოპოზიციამაც კარგად უნდა იცოდეს, რომ ბოიკოტი უნდა გამოუცხადონ თვითმმართველობის არჩევნებს და ყველანაირ ვაჭრობაზე და მოლაპარაკებაზე უარი უნდა თქვან ქართულ ოცნებასთან. ძალიან დიდი მადლობა. მადლობა ლუკა ხიზაძე, სტუდენტს უსმენთ თქვენ პირდაპირ ეთერში. ახლა აქციის მონაწილეები აცხადებენ სინდისის პატიმრების სახელებს და გვარებს და სოლიდარობას გამოხატავენ მათ მიმართ. მანამდე აქციის მიმდინარეობისას მოქალაქეებმა აქ ლაშა სალუქვაძეს პოლიციის მაღალჩინოსთან საჩვენეს დაზარალებული ადამიანების ფოტოსურათები, მათ მიმართეს კითხვებით თუ რატომ არ არის ამ დრომდე დასჯილი არც ერთი პოლიციის თანამშრომელი და ახლა თქვენ შეგიძლიათ ეს კომუნიკაცია ლაშა სალუქვაძეს და საპატრულო პოლიციის მაღალჩინოსთანსა და აქციის მონაწილეებს შორის პირდაპირ ეთერში ნახოთ. და ხომ მოგეწონა ეს ფოტო? აი ხალები რომ გიხე, იმიტომ დავბეჭდე, საერთოდ არ გავახსენდებოდი. გავაკეთოთ ახლა რაც დამ. შეგავიწროვეთ რა უბრალოდ რა. მე ვერ შემოვიწროვებ თქვენ. აშკარად შეგავიწროვეთ. შენ როგორ გადაუღე იმ ხალხს კაცო მე რომ მიდე. აქციის მონაწილეები არიან აქ როგორც სტუდენტები, სამხალხო აქტივისტები, სინდისის პატიმრების ოჯახის წევრებიც და ოპოზიციონერი პოლიტიკოსი ლიდერები, რომლებიც ჩვენთან საუბრისას ამბობენ, რომ ამგვარი ტიპის აქციები ძალიან მნიშვნელოვანია და ბიძინა ივანიშვილის თვის ამგვარი ბოიკოტის ჩვენება ძალიან მიზანშეწონილიც არის, რადგან კიდევ უფრო კარგად გააგონონ, რომ არ აპირებენ დანებებას, მანამ სანამ ამ ბრძოლას არ მიიყვანენ. თქვენ ახლა პირდაპირ ეთერში შეგიძლიათ ოპოზიციონერი ლიდერების პოზიციებიც მოისმინოთ. რუსთაველს უნდა გაცდეს პროტესტი იმისათვის, რომ მთელ ქალაქში და მთელ ქვეყანაში ისმოდეს პროტესტის სულისკვეთება, ის წუხილები, რომელიც ქვეყანაში გვაქვს, რაც თავარია დღისით უნდა ხდებოდეს ეს და მადლობა მინდა გადაუხადო ორგანიზატორებს, იმიტომ რომ კონცეპტუალურადაც სწორია და პრაქტიკულად ამის გაკეთება ბევრს ეგონა რომ რთული იქნებოდა, მაგრამ აღმოჩნდა რომ მზად ვართ ამ ტიპის ღონისძიებების გაკეთებისთვის, რაც იმას ნიშნავს, რომ არსებითად ურთულებთ ამოცანებს ხელისუფლებას. პირველ რიგში აღინიშნოს, რომ პოლიტიკური ტყვეების მშობლები და ოჯახის წევრები, პირველ რიგში რა თქმა უნდა პოლიტიკური ტყვეები, მაგრამ მათი ოჯახის წევრებიც არიან ამ ბრძოლის ლიდერები, მთავარი ლიდერები და ჩვენი ყველა ვალდებულება არა მხოლოდ პოლიტიკოსების, ნებისმიერი საქართველოს მოქალაქის, რომელსაც პატრიოტულად არის გაწყობილი, ამ ხალხს გვერდში დაუდგეს. სიამდვილეში ყველა ეს მარში, რომელიც რუსთაველის გამზირის მიღმა ტარდება, რომელიც არის იმ ცენტრალური წინააღმდეგობის მოძრაობის ნაწილი, საბოლოო ჯამში დიდი შინაარსის და სიმბოლიზმის მატარებელია. ყველა არჩეული ლოკაცია მიდის იქამდე, საიდანაც მოდის სრუჩვენებები, შეკერილი საქმეები, სადაც არიან დასანქცირებული მაღალჩინოსნები. საბოლოო ჯამში ყველა ის გზავნილი, რომელიც წინააღმდეგობის მოძრაობას აქვს, ყველა ამ ლოკაციამდე, ყველა იქ მომუშავე ადამიანამდე უნდა მივიდეს. მივდივარ შინაგან საქმეთა სამინისტროსთან, იმიტომ რომ ყველა სახელმწიფო უწყება გვაქვს დასაბრუნებელი. შინაგან საქმეთა სამინისტრო საკუთარ დაცვის სამსახურად აქცია ოცნების რეჟიმმა უნდა დაისაჯოს ყველა მოძალადე, პოლიციელი, ყველა ცრუ მოწმე, რომელიც ჩვენს ახალგაზრდებს იმშვებს 7-9-10 წლით ციხეში. ვითხოვთ რეჟიმის შეცვლას და სამართლიან თავისუფალ არჩევნებს.
როგორც უკვე გითხარით, ერთობის მარშში დაიძრა ისნის მეტროდან და აქციის მონაწილეები გადაინაცვლებენ შინაგან საქმეთა სამინისტროს შენობასთან, სადაც კიდევ ერთხელ გააგონებენ არალეგიტიმურ მთავრობას და ამ საპოლიციო უწყებებს, რომ ისინი დანებებას არ აპირებენ მანამ, სანამ არ ჩაინიშნება ხელახალი არჩევნები და არ გათავისუფლებიან სინდისის პატიმრებს.